თავისუფალი საქართველოს ნაციონალურ მოძრაობას ამომრჩევლის მოსყიდვაში ადანაშაულებს. კახაკუკავას პარტიის წარმომადგენელი გიორგი მოსიაშვილი ამტკიცებს, რომ სახელისუფლებო პარტიის წარმომადგენლები სტიქით დაზარალებულ მოსახლეობას სახლების რეაბილიტაციასა და ფულად კომპენსაციებს პირდებიან. მოსიაშვილი ფაქტს ამომრჩევლის მოსყიდვად და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებად აფასებს. მე შემიძლია კონკრეტული გვარები გითხრათ, ეს არის ბოგდანოვების ოჯახი, სოფელ კურდღელაურში და ეს გახლავთ ბიზინაშვილების ოჯახი, სადაც პირდაპირ ნაციონალური მოძრაობის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე, მაჟორიტარობის კანდიდატი თელავში. მივიდა ამ ოჯახებში, აი ამ მინისტრთან და აი ამ მეორე სპეციალურ წარმომადგენელთან, პრეზიდენტის ბეჟაშვილთან ერთად და უთხრა, რომ სახურავს შეუკეთებდნენ, რომ ფულად კომპენსაციას მისცემდნენ.